Კარგი, დავიწყოთ. მოგესალმებით. დღეს როგორც ყოველთვის აღვნიშნავ ხოლმე, დღეს არის პარასკევი დღე. საღამოს 8 საათი, ეს არის ტრადიციული სისტემა, რომელიც მუდმივად შეუფერხებლად მუშაობს კომპანიაში და ამ დღეს პარასკევს 8 საათზე ყოველთვის არის ქართულ ენაზე სასწავლო ვებინარი პარტნიორებისათვის. Ჩვენთან უმეტესწილად პარტნიორები არიან ხოლმე შეხვედრაზე. Tumca იყო რამდენიმე თემა, სადაც თქვა დაინტერესებდათ, როგორი ტრენინგები ტარდებოდა განვითარებისთვის და ეს ადამიანი მე დავასწარი ამ ჩვენს ვებინარებს, მაგრამ ძირითადად ეკუთვნით პარტნიორებს. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა ჩვენ რა თქმა უნდა გავყვებით ტრადიციულად იმ მოცემულ შაბლონურ ტრენინგს, რომელიც მოგცა კომპანია, მაგრამ იმდენად სიღრმისეულად არის ბევრი თემები გაერთიანებული აი ამ ტრენინგებში, რომ შიგადაშიგ ზოგიერთ თემებს ძალიან ფართოდ შლით. დღეს საინტერესოა ყველასთვის, ვიცი და თანაც ისეთ ეტაპზე ვიმყოფებით ახლა მეგობრებო, რომ კომპანია გადადის ძალიან აქტიურ ფაზაში, ეს ერთი, არის წლის ბოლო, არის მოცემული ძალიან კარგი საჩუქრები და აქციები კომპანიის მიერ, იწყება 2021 წელი, რომელიც არის გეგმიურად და ისედაც სტრატეგიულად კომპანიისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წელი მიზნობრივი პროექტების მშენებლობისა და დაგეგმარებისთვის და ასე შემდეგ. მოკლედ 21 წელი დაამახსოვრდება ყველა ჩვენ ინვესტორს და ადამიანებს, რომ საინტერესებს ეს კომპანია, ყველას დაამახსოვრდება როგორც მნიშვნელოვანი წელი კონკრეტულად აი ამ გზების მშენებლობასთან დაკავშირებით. ერთ-ერთი პირველი მნიშვნელოვანი მიზნობრივი პროექტები დაიწყება 21 წელში და ეს არ იქნება ერთი, იქნება რამდენიმე ერთად, ხო? ამიტომ რამდენადაც ასეთ მნიშვნელოვან ფაზაში გადავდივართ, ძალიან მნიშვნელოვანია ერთი საკითხი. როგორ უნდა წარმოადგინოთ ჩვენ ნებისმიერი თემა ნებისმიერ ადამიანთან? ამას არ აქვს მნიშვნელობა, ის არის პარტნიორი, ის არის ინვესტორი თუ არაინვესტორი თუ ნაცნობი მეგობარი თუ უცხო, საერთოდ უცხო ადამიანი. მოგახსენებათ, რომ Skyway-ის ჯგუფის შესახებ, ანატოლი უნიცკის პროექტების შესახებ არის უსაზღვრო ძალიან ბევრი ინფორმაცია სხვადასხვა არხებზე, ოფიციალურ არხებზე, სოციალურ ქსელებში, არის ოფიციალური დოკუმენტაცია, ყველაფერი არის, თუ კი ადამიანი ინტერესდება, შეუძლია დააჭიროს YouTube-ის არხს მაგალითად ხელი ან სოციალურ ქსელებში აკრეფოს Skyway ჯგუფი და ძალიან ბევრი ინფორმაციას ამოიკითხავს ამ გუნდთან დაკავშირებით, ანატოლი უნიცკის პროექტებთან დაკავშირებით. და კონკრეტულად თუნდაც ჩვენი კომპანიის Skyward Community-ის შესახებ ძალიან ბევრი ინფორმაციას ნახავს. ეს ერთი არის, როდესაც კლიენტი, დავარქვათ ყოველას კლიენტი, კითხულობს ამ ინფორმაციას სოციალურ ქსელებში და საერთოდ ონლაინ სივრცეში კითხულობს, მაგრამ ეს არის მშრალი ინფორმაცია და არის მეორე ძალიან მნიშვნელოვანი. თუ შენ ხარ პარტნიორი კომპანიის, მე არ ვამბობ ჩვეულებრივ ინვესტორებს, მე ვამბობ პარტნიორებზე. პარტნიორი ნიშნავს, რომ მას აქვს ხელშეკრულება, ესე ხელი მოწერილი, რომ მას უნდა პარტნიორული თანამშრომლობა კომპანიასთან, ხო? თუ შენ ხარ პარტნიორი, როგორი სახით უნდა წარადგინო ნებისმიერი საკითხი ჩვენ თემასთან დაკავშირებით, რომ კარგად გაყიდო შენი ინფორმაცია, რომ სწორად მიაწოდო კლიენტს, რომ დაინტერესო ადამიანი, რომ მოუნდეს გახდეს ინვესტორი ამ გუნდის, რომ გაუჩნდეს სურვილი გახდეს თანამშრომელი ამ გუნდის, რომ გახდეს პარტნიორი, თანამშრომელი, ინვესტორი, გნებავ ცხვილი ინვესტორი, გნებავ ისე საშუალო და ასე შემდეგ. მოკლედ ნებისმიერი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, კომპანიის მხარეს გადადგმული კლიენტის მიერ იწყება იქედან, თუ როგორ ღებულობს ის ინფორმაციას. აი ჩვენ ახლა რომ გავყვეთ ჩვენ სამუშაო ფორმატს სხვათაშორის, ხო? თავიდანვე სულ ვამბობთ ხოლმე, რომ კომპანია არის ტრადიციული ბიზნესი, ანატოლი უნიცკის ტრადიციული ბიზნესი, სადაც ნაწილობრივ არის შეტანილი ქსელური მარკეტინგის, მარკეტინგული სისტემის ესეთი მაჩვენებლები, იმიტომ რომ ამ წლების განმავლობაში აქტიურად გაყიდულიყო ის სააქციო პაკეტები, რომელიც გაყიდვის შედეგად შემოსულმა შემოსავალმა ფაქტიურად აი დღეს რაც არის კომპანია, რა დონეზე დღეს აქამდე მოეყვანა,
კომპანია, აშენებული იყო მარინა გორკა, გაკეთებული იყო ეკოტექნოპარკი, გაკეთებული იყო სხვადასხვა სახის სისტემები სატრანსპორტო, სერტიფიცირება გაიღო სხვადასხვა სისტემების, სხვადასხვა სახეობების ტრანსპორტს და ასე შემდეგ. ყველაფერი რაც დღემდე ხდება, 5 წლის განმავლობაში უკვე მე-6 წელი არის, ეს ყველაფერი ეყრდნობოდა თავიდანვე პირველ შემოსავლებს, რომელსაც ერქვა მეგობრებო სააქციო პაკეტების გაყიდვა ბაზარზე და სწორედ აი ეს ქსელური სისტემის, ქსელური მარკეტინგის ელემენტების შემოტანა ამ ტრადიციულ ნაწილში, ანატოლი იუნიცკის პროექტში, აი ამ ნაწილში შემოტანა, ამან განაპირობა ის შემოსავლები, რის საფუძველზეც ეს ყველაფერი გაკეთდა მეგობრებო, ხო? Da, ce როდესაც ვიწყებთ საუბარს თუ რანაირად უნდა გავცეთ ინფორმაცია, როგორ უნდა მოვიწიოთ ადამიანი, ჩვენ ამის შესახებ ძალიან ხშირად საუბრობთ, თითქმის ყველა ტრენინგზე საუბრობთ, რატომ უნდა მოვიწიოთ, რა განწყობა უნდა გქონდეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რატომ არის რომ სურვილი გვიჩნდება რომ სხვასაც გავაგებინოთ ამის შესახებ, იმიტომ რომ აქ არის ჩადებული ძალიან დიდი ინტერესი სარგებელის შესახებ. Ეს სარგებელი არის დივიდენდების სახით, რა აქციები გვაქვს ჩვენ ნაყიდი, ჩვენ ყველანი ვართ ინვესტორები, თანამშრომლები, პარტნიორები და ასე შემდეგ. Da, აი ეს ერთი პირველი, რომლის გამოც შემოდიან ჩვენთან ადამიანები კომპანიაში და ხდებიან ინვესტორები, ეს არის დივიდენდების სახით მიღებული სარგებელი ერთი და საჩუქრის სახით მიღებული სარგებელი, ვინც მუშაობს და სწრაფ განვითარებას კომპანიის მშენებლობის და Skyway პროექტის სწრაფი განვითარების მოღვაწეობაში დებს ასე ვთქვათ დროს, ენერგიას და მის შრომას. Აქ არის ანაზღაურების გეგმა, რომლის ინტერესიც არის ერთ-ერთი სერიოზული სარგებელი, რომლითაც დღეს კომპანიაში ალბათ 20-30% სარგებლობს, მუშაობს და არის ძალიან კმაყოფილი აი ამ კუთხით, ხო? აი ყველაფერ ამაში, რაზედაც ახლა ჩვენ საუბრობთ მეგობრებს, ერთი მნიშვნელოვანი რამ. ეს არის წარდგინების ხელოვნების ცოდნა. ერთი არის, როდესაც ადამიანი ხდება ინვესტორი, იმ წუთში, როდესაც ხდება, იმ პერიოდში, როდესაც ეს არის ახალი დაწყებული პროცესი, როდესაც აფორმებს და ჯავშნის განმადების პაკეტს, თქვათ, ხო? აი ეს განმადების პაკეტი, რომელიც მას აქვს დაჯავშნული, უხარია რომ ის ამას იხდის, მას აქვს იმედი ხვალინდელი დღის, ლამაზი მომავლის, კარგი ცხოვრების და რა თქმა უნდა ამ სარგებელს, სარგებლის მოახლოების, მასაც გრძნობს და მას ეს უხარია და ის არის ბედნიერი. ამის შესახებ ხშირად ემოციის, ან ქვეცნობიერის დონეზე ადამიანები ერთმანეთში ამაზე საუბრობენ. ზოგს უყვარს რომ დამალოს თავისი ინვესტიციები, არ გაამჟღავნოს ოჯახის წევრებთანაც კი, რომ მას ინვესტიცია აქვს გაკეთებული და აქვს აი ესეთი კაპიტალი შენახული, ზოგს ჩუმად უყვარს მისი შენახვა. ზოგი არის პირიქით, ტრაბახობს კიდევაც, რომ ის ასეთი დიდი კომპანიის, ასეთი დიდი სატრანსპორტო სისტემის, ამხელა ინდუსტრიაში რაიმე წილს ფლობს და ამის შესახებ ციფრებშიც კი საუბრობს, ხო? ესენი ყველაფერი არის ემოციის ნიადაგზე, ეს იქნება დამალული, ეს იქნება გამხელილი, თუ ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის ადამიანის ემოციური მდგომარეობა. მაგრამ თუ ჩვენ ამას შევხედავთ პროფესიონალური თვალით და პროფესიონალური კუთხით მიუდგებით, ძალიან კარგი იქნებოდა, რომ თითოეულ ადამიანს, ვინც არის პარტნიორი დღეს კომპანიაში, შეისწავლოს წარდგინების ხელოვნება. ამას მეგობრებო ბიზნესის ენაზე ეძახიან პრომოუტერის პროფესიას. იყო პერიოდები, როდესაც უნივერსიტეტებში ესეთი ფაკულტეტები და ასეთი საქმიანობები არ ისწავლებოდა. დღეს ძალიან აქტუალური გახდა, ძალიან აქტუალური ეს პროფესია და აქვე მინდა გითხრათ, რომ დღეს, როდესაც მთელი მსოფლიო ის ონლაინ რეჟიმში და ხედავთ რა სიტუაციაა და ჩვენც გვინდა თუ არ გვინდა ვართ იქ სადაც ვართ, აი ამ სიტუაციაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ანიჭება სწორედ წარდგინებას, სწორედ პრომოუშენის გაკეთების ხელოვნებას. თუ სწორად არის გაკეთებული პრომოუშენი, თუ სწორად არის წარდგენილი ის საკითხი, რაზედაც ჩვენ ლაპარაკობ, ხო? მაშინ ჩათვალეთ, რომ ნახევარზე მეტი საქმე, ალბათ 60-70% ჩათვალეთ, რომ არის გაკეთებული. ძალიან დიდი. თუ მაგალითად შევხედათ ასეთი ენით თუ იყოთ, იგივე საკეთებენ, თქვათ, ჟურნალისტები, იგივე, ეს არის იგივე PR კამპანიები, ეს არის სარეკლამო რგოლები და ასე შემდეგ. თუმცა ჩვენ თუ აქ ვიტყვით, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ ამის რეკლამა, რეკლამა კიდე სხვა სტილზე იწერება, ხო, ამ PR კამპანია ჩავატაროთ, ამასაც თავისი მიმართულება აქვს, დავანებოთ PR კამპანიას და რეკლამას თავი და ამას და ქვია და ამჟამად ბიზნესში გამოიყენება ზუსტად ეს, ასე ვთქვათ, მიდგომა.
გავაკეთოთ პრომოუშენის საკითხზე, რაზედაც საუბრობთ. აი მაგალითად. ეხლა ჩვენ შეიძლება უბრალოდ გვინდა მეგობარს აუხსნათ და უთხრათ, რომ უნდა მოვიდეს ჩემთან შეხვედრაზე, აგერ პირველი ნაბიჯი რა არის, ვეპატიჟები ადამიანს. Da, mă ubnebi, rog, ce nu, rog, fond, rog, asta s-a gătit, sunt așa, uite, s-a gătit, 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 s-a Cai, mai bine bicharte, dar ertmanet moe pero da se șende, da, plus acve, și le bani am sacme zela, dar ies meore variantia, da, o să zic arc variant ce muhta va zept. Produsați Adamias, da, interesert, im sakit hitraze da sunda ta el aparacot, ei sunt cu interesit modis. Imitor, im sakit tanda ca și debit, ucă zatari sunt mogisimit, mas ragați moe zona amași. Rașe izleborum uthrat, tuat, ho? Rașe izleba uthat, rana era ce izleba arad vinot, cum și gândea arad vina muah vinot, sa cu tari tavis, rome var, alian schuili, corporațis, acție bisum plobeli, plob, sa nu o țeriu zu capital, spasian ca alte bis, ese heba sa transporto sistemas, romelic ehla inergeba în telt planeta ze, da, aris meore donis transporte, romelic gerar se vostă, ucum și neblobe, vidați că vulia. Me aiam didi corporațis, aiam didi sistemis, aiam inovațiuri sa transporto sisteme și max investiția gagete bulii de uclop seriozul capital. Ai, e sari sa utari tabis promotionii, rodesați adamie sa ghebine proșen, dres, mastronela para ghebita ițo, har zlieri pironeva, zlieri pironeva, har de stori damitom ghebate și ebiro. Me mindarom și n-am ișe sa hep aghixna, mogihve, gagiziaro, ești cemi poziția. Da, tu magalitat, ადამიანი არ გეტყვის, იცი რა, არ მაინტერესებს მე შენი პოზიცია დღესადაღარ, ეს არის გამორიცხული მეგობრებო. აქ არის ლაპარაკი ახლა სამეგობრო წრეზე, რომელსაც ჩვენ დაურეკავთ ტელეფონებით და მეგობარია და ზუმში შემოვა და ისედაც ვენატრებით, იმიტომ რომ ვენატრება ერთმანეთი აი ამ ჩაკეტილ ცხოვრებაში და სიტუაციაში და ყველა შემთხვევაში ის უკვე ინტერესდება. მაგრამ თუ მაგალითად ამ ადამიანს აინტერესებს კონკრეტიკა კიდე უფრო დაზუსტებით, არის ხომ ისეთი ემოციური შეძახილი მართლა და რა არის ეს და რა კომპანია და რას და რა ის, აი მერე უკვე ეს ხომ საკუთარი თავის წარდგინება ძალაუნებურად გამოგივიდა ამ პრომოუშენში და აქვე თქვენ შეგეძლიათ უთხრათ, რომ ეს არის ერთ-ერთი უკონკურენტო ინოვაციური სატრანსპორტო სისტემა ინდუსტრიაში მთლიანად ერთ-ერთი ახალი უკონკურენტო სატრანსპორტო სისტემა, რომელსაც აქვს უდიდესი პოტენციალი და ძალიან დიდი ინტერესი არის თითოეული ადამიანის ჩადებული შიგნით. Და თქვენ აი ამ გარემოში ნებისმიერ ადამიანს შეუძლია დაინახოს თავის სარგებელი აქ. Აი ჩვენ შევხვდები და ამ სარგებელზე ჩვენ ვილაპარაკებთ. ესე იგი, ერთი არის რომ შენ ინფორმაციას ეუბნები შენ ვინ ხარ, რომ შენ ხარ ფლობ ამ კაპიტალს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, შენ თავს უკეთებ პრომოუშენს და მეორე არის რომ მანქომ თავის თავიც უნდა დაინახოს, აქ გასაგებია რომ შენ შენ თავზე ლაპარაკობ და ზოგს ესიამოვნება და ზოგს არა, ხო? მაგრამ მეორე არის რომ მან აუცილებლად უნდა დაინახოს თავის თავის სარგებელი, რომ მან გადაწყვიტოს რომ მისთვის ეს ნახევარი საათი და ერთი საათი დროს რომ დავნიშნოთ იქნება ნაყოფიერი და ის აქედან აუცილებლად რაღაცას წაიღებს შენგან შეხვედრის მერე. Ai ერთ-ერთი დაპატიჟების ასე ვთქვა მეთოდიკა, რითიც შეგძლიათ შემოიყვანოთ ონლაინში ადამიანები და დაპატიჟოთ. Მაგრამ პრომოუშენის გარეშე, მეგობრებო, მარტო იმიტომ რომ დავრეკეთ და მარტო ის რომ მოდი მე და შენ ვილაპარაკოთ, თუ აქვე დავძენთ და ვიტყვით რომ დღეს ონლაინ სივრცეში ძალიან ბევრი ვილაპარაკობს, იმიტომ რომ სხვა სივრცე აღარ დაგვჭირდა და მარტო იქ სადაც ვართ, ხო? Ამიტომ მარტო სალაპარაკოთ შეიძლება ადამიანები ვერ მოიყვანოთ. Დღეს შეთავაზებებ ხა მეორე. შეთავაზებები ონლაინ სივრცეში, შეთავაზებები სოციალურ ქსელებში. ძალიან ბევრია, მეგობრებო. აი მე მქონდა მაგალითად შემთხვევა კოუჩინგთან დაკავშირებით ადამიანებს, როცა ვესაუბრებოდი, ну ესე იგი გადატვირთულია სოციალური ქსელები, უამრავი შეთავაზებები, ამას ვასწავლი, იმას ვასწავლი, კოუჩი ამ ხარისხის, იმ ხარისხის და ამ კვალიფიკაციის, იმ კვალიფიკაციის სასწაული არის. როიცოდეთ, ვინც ხართ დაინტერესებულები, მიხვდებით რომ კონკურენცია უდიდესია. ხო და აი ამ შემთხვევაში ჩვენ
უდიდეს კოზირს ვთქვით, მოდით ასე დავარქვათ, იმიტომ რომ ეს არის უკონკურენტო შეთავაზება, რომლის ალტერნატივაც კი არ არსებობს. Შეიძლება იქ რაღაცას მოკრათ თვალი ონლაინში, განუხორციელებელი პროექტები, რაღაცა კოსმოსური ისეთი, ასეთი ბევრი რაღაცა, მაგრამ ის რაც დღეს უკვე რეალობად იქცა Skyway ჯგუფის შემოქმედებები, შენებლობები, არაბეთი აი დღეს არის ახალი ინფორმაცია კიდევ პლატფორმაზე, ხო? ის რაც უკვე დღეს არის რეალობა, ასეთი ალტერნატიული პროექტი, რომელიც შეიძლება ონლაინ სივრცეში ვინმე შეხვდეს, არ არის მეგობრებო და ჩვენ უდიდესი არგუმენტი გვიჭირავს ხალხში, რითიც ადამიანები სერიოზულად შეგვიძლია დავსვათ, მოვასმენინოთ, მეცაც გეტყვით, ერთს კი არა, რამდენიმესაც კი ერთდროულად დავპატიჟებდი და დაველაპარაკებოდი ამ თემაზე, რომ უბრალოდ დროში მოიგოთ, ხო? აი ეს მექანიზმი, მეგობრებო, პრომოუშენი, წარდგენა იმ თემისა, რა თემაზე და თქვენ გინდათ ილაპარაკოთ, არის საუკეთესო. ეხლა ამ შემთხვევაში ჩვენ გავაკეთეთ წარდგენა ისეთი რამის, რაც ადამიანის დაპატიჟებაში მოგვეხმარება, ხო? აი ნახეთ, გადავიდეთ მეორე ნაბიჯზე. მეორე ნაბიჯი არის, მეგობრებო, შეთავაზება ადამიანს მივაწოდოთ თუ არა ინფორმაცია. ესე იგი, შეხვედრის დროს ჩვენ თან ხმდებით ერთ რამეზე. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვილაპარაკეთ, მან უნდა ნახოს მასალა. ან ვიდეო მასალა, ან დაწერილი მასალა, ან ბეჭედ დასმული დოკუმენტი, რაღაცა უნდა ნახოს ხელმოსაკიდი, ხო? მარტო თქვენი ლაპარაკი არ ნიშნავს იმას, რომ ის ყველა ინვესტორი გახდება. თუმცა ასეთი ძალიან ბევრი შემთხვევა გვაქვს ჩვენს საქმიანობაში. მაგრამ თუ ჩვენ ახლა უკვე ვაგზავნით თქვათ ვებინარს, ან ვეუბნებით, რომ უნდა ნახოს ვიდეო მასალა ამდენ წუთიანი, იმდენ წუთიანი და ასე შემდეგ, ჩვენ ეს უნდა გავაგზავნოთ, მის გაგზავნაზეც შეიძლება, კი არ შეიძლება, აუცილებელია გაკეთდეს პრომოუშენი. და რატომ? იმიტომ რომ ადამიანი თქვენ დაგელაპარაკებად და დაკმაყოფილდება უკვე თქვენით. ის ჩათვლის, რომ მან ყველაფერი მოისმინა, დაგეთანხმებათ, ვებინარი გამომიგზავნე მოუსმენ, ვიდეო მასალა გამომიგზავნე მოუსმენ, ასე შემდეგ, მაგრამ გაგზავნის შემდეგ შეიძლება მან უბრალოდ დააჭიროს და რომ შეხედათ, რომ იქ ცოტა მეტად დასაფიქრებელი თემა არის, ან ფიქრობს, რომ ეს არ არის სამაგისო თემა და ასე შემდეგ, შეიძლება მან ამ მასალას არ უყუროს. ესე იგი, ჩვენ მასალის გაგზავნისას უნდა გავაკეთოთ წარდგინება ამ მასალის. ესე იგი, ამ შემთხვევაში ვაკეთებთ მასალაზე პრომოუშენს. აი მაგალითად. არიან პიროვნებები, ადამიანები, რომლებიც კონკრეტულ პიროვნებებს სცემენ პატივს. აი მაგალითად, თუ წარმოადგენთ ჩვენ ანატოლი იუნიცკის ვინარი. ხო? დაინტერესდა ადამიანი, შეხვედრა ჩატარდა და კონკრეტულად ანატოლი იუნიცკი ვინარი ამის შესახებ. ესე იგი, თუ ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ანატოლი იუნიცკის შესახებ უნდა მივცეთ ვიდეო მასალა, ვაკეთებთ ანატოლი იუნიცკის პრომოუშენს. და მას მომგონი პრომოუშენიც აღარ ჭირდება უკვე ისეთი პიროვნება, ცნობილი, თუმცა იმ ახლესვის შეიძლება აბსოლუტურად სტერილური მასალა იყოს და წარმოდგენაც არ ქონდეს და არ არის გასაკვირო იყოს ასე, ხო? მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ანატოლი იუნიცკი არის პიროვნება დამფუძნებელი ამ პროექტის, რომელიც მთელი თავისი შეგნებული ცხოვრება ამ თემაზე მუშაობდა, 40 წელი დაუთმო, ფაქტიურად გამოდის, რომ მთელი ცხოვრება დაუთმო ამ თემას და მიუხედავად მისი ასაკისა 71 წელს გახლავს ჩემო კარგო მეგობარო, ეუბნები, ხო? მან მიაღწია მას თავის მიზანს და დარწმუნებულია, რომ ის სიცოცხლეშივე განახორციელებს აი ამ პროექტს დედამიწაზე, პლანეტაზე და აი ამ თემას ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს. ეს არის პიროვნება, რომელიც ისტორია მოგხიბლავს საოცრად, დაგაფიქრებს და შეიძლება აგატიროს კიდეც აი ამ პიროვნების, ასე ვთქვათ, საიტს გამოგიგზავნი, შეგიძლია შეხვიდე და მის შესახებ ნახო ეს. ეს როცა პიროვნებაზე აკეთებთ, ხო? თუ მაგალითად თქვენ აგზავნით სულთა ტექნიკურ პრეზენტაციას, სადაც აი ეს დარბიანი იუნიბუსები და წერი ამდენი კილომეტრი სიჩქარი, იუნიბუსი ასეთი ნომრის, იუნიკაპი ასეთი ის და ასე შემდეგ, სამგზავრო სატვირთო და ასე შემდეგ. აი სულთა პრეზენტაციას აგზავნით, აქვე უნდა კითხოთ, აი თქვენ რა უფრო გაინტერესებთ მაგალითად, ტექნიკური ნაწილი უფრო ჩვენი სატრანსპორტო სისტემების, თუ უფრო ვიზუალური მასალა, რომელი უფრო გინდა? Ну თუ მაგალითად გეტყვით, რომ იცი რა, ერთი წმინდა და მეორე წმინდა, შენ აქ აკეთებ პრომოუშენს კონკრეტულად აკეთებ სატრანსპორტო სისტემაზე. ეხლა ნახეთ, როგორ უნდა გავაკეთოთ ჩვენ პრომოუშენი, სანამ ის გახსნის აი ამ ვიდეოს და დაინახავს, როგორ დასრიალებენ იუნიბუსები, აქ უნდა გავაკეთოთ სულთან აი ამ სისტემაზე. ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი, რომელსაც არ აყავს ალტერნატივა, არის ძალიან სწრაფი, რასაც ვაკეთებ ხოლმე ეკოლოგიური, სწრაფი, სენსორული, 21 საუკუნის თანამედროვე და საოცრად ლამაზი. იცით რა, ნებისმიერ პრომოუშენს ჭირდება
ცოტა ისეთი მომხიბვლელი განმარტებაც. ერთი არის რომ ის არის სწრაფი, ეკოლოგიური, ინოვაციური, ასეთი ისეთი ტექნიკური მხარეები დაასახელეთ, მაგრამ ინტერესი რო ჩადოთ კიდე უფრო ის რო დაინახავს აი ამ ტრანსპორტს, ზაპრად და მათ რო არ მოეჩვენოთ ფანტასტიკურ კინოებში ახლა ხო ასეთი რაღაცები, ახლა საოცრად ლამაზი ტრანსპორტი ყველა ტრანსპორტისგან რომ განსხვავდება. ულამაზესი და თუ შენ შიგნიდან რომ ნახო როგორია, იმიტომ რომ აქ რას უსმევ ხას რომ შენ ესეც იცი შიგნით როგორია, იმიტომ რომ შენ იჯექი იქ შიგნით და ამით შენ კიდევ ხას უსმევ რომ ეს რეალობაში არსებობს და ის რომ იმას უყურებს ფანტასტიკის დონეზე ის ამას არ აღიქვას. აი ამ თქვენი გაკეთებული პრომოუშენით ადამიანი ხვდება რომ შენ იცი ეს ტრანსპორტი შიგნითაც რომ ჯდარხარ, აი ისიც რომ ახსენო რომ შენ შიგნით იჯექი ხო, თუ რა თქმა უნდა იყავი შიგნით და ჯდარხარ, ისიც უნდა ხოლმე შიგნიდან აი ეს ტრანსპორტი არის უნიკალურად მოწყობილი თანამედროვე თავისი ნით და ამით და რაღაცა. ესე იგი აი ამ სილამაზესაც აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვათ, გამიგეთ? რომ ის რომ აი ვიზუალურ მასალას სუფთა ტექნიკურ პრეზენტაციას შეხედავს, ესეთი მომხიბვლელი იყოს მისთვის თითოეული იუნიბუსის დათვალიერება. იქ არის სხვადასხვა ვარიანტები, შიგნიდანაც აჩვენებენ, გარედანაც აჩვენებენ სიჩქარებს აწერენ და ასე შემდეგ. თუ მაგალითად აი ამ ორივეზე დაგტახტათ, ესე იგი ერთი ტექნიკური ნაწილი ამ კუთხით აკეთებ პრომოუშენს და მეორე ვიზუალური მასალა, რომელიც მაგალითად ავარიებით რომ იწყება და მე მიდის ამის პრეზენტაცია. არის ესეთი მასალა, ხო? ახლა ვინც მუშაობთ, იცით, თქო რომ ეს მასალა არსებობს. აი ამაზე შეგიძლიათ როგორი პრომოუშენი გაგდო. მე შენ ისეთ ვიზუალურ მასალას გამოგიგზავნი, სადაც ძალიან კარგად მიხვდები ეს ტრანსპორტი რატომ არის ზუსტად ეხლა საჭირო პლანეტაზე, ზუსტად ეხლა 21 საუკუნეში, როდესაც არის აი ამდენი პრობლემა. ამ ვიზუალურ მასალაში პრობლემაც არის ნაჩვენები, ჩემო კარგო და ყურადღებით უყურე და არის ნაჩვენები თუ რა არის ამ პრობლემიდან გამოსავალი. მე შენ ისეთ ვიდეო მასალას გამოგიგზავნი, რომ აი ამ პრობლემებიდან გამოსავალს პირდაპირ დაინახავ. და მინდა რომ შენ ეს ყურადღებით მოუსმინო, რომ არ არის ხანგრძლივი მასალა, არის მოკლე, ესეც არის პრომოუშენი. როცა ადამიანი ემზადება რაღაც მასალის საყურებლად და არ იცის ჯერ რამდენი ხანი გაგრძელდება, თან გარბის იქით რაღაცა ხახვი ეწება ან სადილს აკეთებს ან ბავშვი უტირის და იცის რომ დააჭერს ხელს, ნახევარს ვერ უყურებს. თუ თქვენ წინასწარ გაუსმებთ ხას რომ ეს ვიდეო მასალა სულ რაღაც 3 წუთია და 5 წუთი და თავიდან ბოლომდე უყურე, ის რას იზავს? იცით იმ 5 წუთს ყოველთვის მოძებნეს, რომ თითი დააჭიროს და იმ ვიზუალურ მასალას შეხედოს. გამიგეთ? კარგი, ეხლა თუ გადავალთ მაგალითად და გვინდა გავაგზავნოთ ვებინარი, რომელიც არის ჩაწერილი. თქვენ კარგად იცით, რომ დღეს ჩვენ ვებინარები საიტზე არის, ვებინარების ასეთი საიტი, სადაც ყველა ენაზე გვაქვს ჩემოკარგებო. თუ ადამიანს აძლევთ ვებინარს, კითხე, რომ ენაზე გინდა ეს ვებინარი. ხო, ერთ ადამიანს კითხე და ქართულის მეტი სხვა ენა არ იცოდა და სიცილით მოკვდა, რომ ისე მეკითხებიო ახლა, მაგრამ მე სპეციალურად ვთქვი, ვიდრე სპეციალურად გამესვა ხაზი, რომ იცი რა, ჩვენ ყველა ენაზე ვებინარები გვაქვს, მისთვის საინტერესო მაინც არ იქნებოდა, იმიტომ რომ ვიცოდი, რომ მარტო ქართული იცოდა. მაგრამ როდესაც მე ვკითხე მას, ხო, აი იქ უფრო ხაზგასმით გამოჩნდა, მას მე ვკითხე, რომელ ენაზე გინდა, რომ ვებინარი გამოგიგზავნო. რომელ ენაზე? ხო, ქართული ვიცი და რომელ ენაზე? არა, ნუ რუსულიც არის, ინგლისურიც არის, იტალიურიც, ხო? აქ უკვე ისეთი გვერდიდან პრომოუშენი გამოვიდა, რომ აი ჩვენ კომპანიაში გვაქვს საპრეზენტაციო ვებინარები უამრავ 25 ენაზე, თქვა, გამიგეთ? ის უკვე მიხვდა, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცას უგზავნი, იმიტომ რომ ამდენ ენაზეა თურმე და ის უკვე აინტერესებს და აი როდესაც ვაგზავნით ვებინარს, მეგობრებო, ნახეთ, ვებინარს ატარებენ ადამიანები. ზის ადამიანი და ატარებს ვებინარს. კი, ეს ირონება რომ გამოდის, ყოველთვის ლაპარაკობს თავის ძლიერ მხარეებზე და აქვს კიდეს თავისი CV გამოქვეყნებული, მაგრამ თუ შენ აუცილებლად მიამატებ იმ პიროვნების პრომოუშენს, რომელიც ზის და ატარებს ვებინარს, უფრო ყურადღებით მოусმეს ის თქვენი ნაცნობი და ეუბნებით, რომ ხო, მე შენ გამოგიგზავნი ვებინარს, სადაც არის ქართულ ენაზე, რა თქმა უნდა, ხო, საუბარი ამ თემის შესახებ. მოდი ამას შენ მოусმე და თანაც ამ ვებინარს ატარებს კვალიფიციური ასეთი ადამიანი და ყურადღებით მოусმინა და შემდგომ მე და შენ იმ საკითხებზე ვილაპარაკებთ, რასაც შენ აი ამ ვებინარიდან მოისმენ. ვებინარი არ უნდა იყოს მშრალი ვებინარი. ვებინარი შეალამაზეთ, შეავსეთ ადამიანის პრომოუშენით, ვინც ამ პრეზენტაციას ატარებს, მეგობრებო. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ თითოეული სიტყვა იყოს საინტერესო მსმენელისათვის. აი ნახეთ, ჯერ ვართ პირველ ნაბიჯზე,
სადაც უკვე რამდენი პრომოუშენი გავაკეთეთ, გადავედით მეორე ნაბიჯზე, უკვე რამდენი პრომოუშენი გავაკეთეთ, წარმოიდგინეთ. Ეხა გადავდივართ მესამე ნაბიჯზე, სადაც ამ ადამიანმა ამას ყველაფერს უყურა, თქვა, ვებინარი მოისმინა, ვიდეო მასალა ნახა, ტექნიკურ პრეზენტაციასაც გაეცნო და იუნიცკის საიტსაც გაეცნო. Ну, თქვა, ასეთი პიროვნება შეხვდა, რომელიც დაინტერესდა და მესამე ნაბიჯი ჩვენ მასთან გვაქვს რა. Რომ უნდა განვახორციელოთ ზარი, სადაც უნდა ვისაუბროთ იმ თემებზე, რაცაც მან უყურა. Რა დასკვნები გააკეთა, რა მოეწონა, რა არ მოეწონა და ასე შემდეგ. Რა თქმა უნდა, ჩვენ ამ შემთხვევაში პირდაპირ შეკითხვებს არ ვსვამთ. არ ვსვამთ. Აი, აქაც თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ საკუთარი ავტოპრომოუშენი და ნახეთ როგორ. თქვენ რო განახორციელებთ მესამე ზარს და ითანხმებთ მას შეხვედრაზე, ხო? Ასეთი რაღაცა შეგიძლიათ უთხრათ, რა თქმა უნდა, ეს არ მეორდება და ამ დუბლიცირება შეუძლებელია, ყოველას თავის ცხოვრება და ისტორია აქვს. მაგრამ აი მე მაგალითად ასეთი სახით ვეტყოდი და არაერთხელ მითქვა სხვადასხვა ადამიანს, მე და შენ ეხლა იმიტომ უნდა შევხვდეთ, ნუ თქვა Zoom-ში, Skype-ში თუ ქუჩაში თუ სადაც შევხვდებით, ხო? Მე შენ მოგიყვები, რანაირი სახით მომაწოდეს მე ეს მასალები და რა დამჭირდა იმისათვის, რომ მე საფუძვლიანად გავცნობოდი აი ამ მასალას, როგორ დაუკავშირდი მე კომპანიის პირველ პირებს და როგორ მივიღე მაგალითად მათგან დოკუმენტაცია, ინფორმაცია და როგორ ჩამოვიყვანე კომპანიის მართვობობითი საბჭოს წევრები საქართველოში, იმიტომ რომ მე გამიჩნდა ძალიან დიდი ინტერესი და აი კომპანიამ, ამ კომპანიის მართვობობითი საბჭომ იმაზეც კი იზრუნა, რომ საქართველოში წარმომადგენელი გამოეგზავნა, რომ ჩვენ სრულყოფილი ინფორმაცია ყველა თავისი კითხვა-პასუხის რეჟიმში მიგვეღო და არა მარტო მე მივედი ამ შეხვედრაზე, ამ თემებზე სალაპარაკოდ, არამედ მთელი ჩემი, ასე ვთქვათ, სამეგობრო გარემოცვა, ჩემი მეუღლის მეგობრები მივიყვანე. ესე იგი, ამ ადამიანს მესამე ნაბიჯზე მაქვს ლაპარაკი. Კიდე ერთხელ რომ მეპატიჟებით, რომ მოდი შევხვდეთ. შეიძლება პირდაპირ კი არეუბნები, რომ აი გინდა თუ არა უნდა მოხვიდე და მე და შენ ახლა იმაზე ვიმსჯელოთ, შენ რომ უყურე, აბა რა გაიგე, რა ვერ გაიგე და ასე შემდეგ. Ара. თქვენ შეგეძლიათ უთხრათ საკუთარი მაგალითი. იმიტომ რომ იმან დაინახოს, რომ ესეთივე გზებით მიიღე შენ ინფორმაცია და დღეს, როდესაც შენ ამ უძლიერეს კორპორაციაში და კომპანიაში ფლობ ასეთ კაპიტალს, რატო ფლობ? იმიტომ რომ შენ რაღაცა ისეთი ინფორმაცია მიიღე და ისეთი ძლიერი იყო ეს კავშირი მესამე შეხვედრაზე, რომ შენ ეს ყველაფერი მიიღე. ესე იგი, ადამიანი უნდა მიხვდეს, რომ ეს შეხვედრაც მნიშვნელოვანია ამისთვის. ასეთი მეთოდითაც შეგიძლიათ დაპატიჟოთ კიდევ შეხვედრაზე და რა თქმა უნდა ძალიან ჩვეულებრივი მეთოდით, თუ კი განახორციელებ ზარს, ეცადეთ ხოლმე რომ პრომოუშენი უფრო მეტი იყოს, ვიდრე იყოს ღია კითხვები, მაგალითად აბა როგორი აზრის ხარ? მე მაგალითად ამ კითხვას საერთოდ არ ავსვავ, იმიტომ რომ როგორი აზრისაც ადამიანი არ უნდა იყოს, დღეს ეს არის რეალობა უკვე. შეიძლება და 5 წელს წინ დასმულიყო კითხვა, იმიტომ რომ მხოლოდ იდეის დონეზე იყო დაწყებული ყველაფერი, მართლა რთული იქნებოდა 5-6 წელს წინ, არ ვიცი, მუშაობა, მაგრამ ძალიან დიდი საინვესტიციო ფონდი შეიქმნა მაშინ და ძალიან ბევრი ინვესტორი შეიძინა კომპანიამ. ყველა ეტაპს აქვს თავის ხიბლი. ალბათ იმ დასაწყისის დასაწყის თავის ხიბლი ჰქონდა და პრომოუშენი მიდიოდა იმ დასაწყისის დასაწყისი ალბათ და ნამდვილად საპრომოუშენო იყო ის პერიოდი, იმიტომ რომ მილიონობით აქციები იდო მათ პაკეტებში და სულ კაპიკებში იყიდეს. მაშინ მათ მოიგეს აქციების რაოდენობაში, სამაგიეროდ ჩვენ რომ მოვედით, მოვიგეთ დროში, მეგობრებო. აი დღეს უკვე პირველი პრომოუშენი, რომელიც შეიძლება გაკეთდეს ადამიანის მოწვევისაც, არის ზუსტად დრო. მე შენ ისეთ დროს გეპატიჟები, რომ უკვე ყველაფერის დასრულებისკენ მიდის და შენი ლოდინის პერიოდი, შენი ლოდინის რეჟიმი არის ძალიან მოკლე და თუ კი შენ გახდები ინვესტორი აი ამ კომპანიის და თუ კი ამ გადაწყვეტილებას მიიღებ, ჩათვალე, რომ ძალიან სწრაფად მიიღებ იმ სარგებელს და ძალიან ბევრს იკეთეს, რასაც ადამიანები, სხვა ინვესტორები 5-6 წელია ელოდებიან. ესეც არის პრომოუშენი აი ამ დროსთან დაკავშირებით, რა დროში მოდის ის ადამიანი ჩვენთან და ჩვენს რა დროში გვიწევს აი აქ საუბარი და მუშაობა, ხო? მოკლედ ბევრ საკითხზე შეიძლება პრომოუშენის გაკეთება, ხა შეიძლება ყველაფერი ვერ ჩამოვთვალო და გამომჩეს, მაგრამ გზადაგზა შემდეგ გამახსენდება და კიდე დავამატებთ, ხო? აი ნახეთ ახლა მესამე ნაბიჯზე გავიარეთ რაღაც საკითხები და ასე შემდეგ და გადავდივართ უკვე მეოთხე ნაბიჯზე, სადაც ადამიანი უნდა
დავაინტერესოთ ისეთნაირად, რომ სისტემაში ჩავრთოთ, ხო? აი წარმოიდგინეთ, აღარ ყველაფერი მოეწონა, მოვიდა პირველ შეხვედრაზე, მოვიდა, მიიღო შენგან ვებინარები, გაეცნო ინფორმაციას, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ინტერესიც გაუმჟღავნეთ, შემდეგ აი მესამე ნაბიჯი რომ არის ამ შეხვედრაზე უკვე შეგიძლიათ სარგებლის შესახებ, მარკეტინგის შესახებ ელაპარაკოთ და შემდეგ არის უკვე საჭირო, რომ ადამიანი ბოლომდე მივიყვანოთ და მას მეტი ყურადღება დაუთმოთ და მეტი ინტერესი ჩავდოთ, რომ მიხვდეს, რომ ეს ნაბიჯები მალევე გადადგას და არა ორი წლის მერე. ერთი არის, რომ დროში ვიგებ და ეს პრომოუშენი ძალიან მუშაობს და მეორე, მეგობრებო, უმნიშვნელოვანეს მე ყველაზე მეტად მიყვარს ხოლმე ამ თემაზე ლაპარაკი. ეს არის, მეგობრებო, ჩვენი აწყობილი სისტემა, რომელიც ზოგადად კომპანიაში არის ყველაფერი და არა მარტო კომპანიაში, არამედ თვითონ საქართველოს გუნდშიც. ეს არის ძალიან საამაყო. თუ ჩვენ ვეპატეჟებით ქართველებს და ჩვენ სამეგობროს და ჩვენ გარემოცვას და ასე შემდეგ, დღეს დაყვალ უნდა დავაპატეჟოთ, რაღაც ძალიან კარგი ეტაპი გვაქვს აქციების, ხო? აუცილებლად ხაზი გაუსვით, რომ ეს არის ისეთი პლატფორმა, ჩემო კარგო, უნდა უთხრათ, რომ ყველაფერი მოგვარებულია. აი დღეს ონლაინ სივრცისთვის და ისედაც ოფლაინისთვისაც და ონლაინ ყველაფერი მოგვარებულია, გამზადებული მასალა. ეს ამ ადამიანმა ხო ეს უკვე ნახა, ეს ხო თვითონ იგრძნო, თქვენ რამდენად მარტივად იმუშავეთ და შემოიყვანეთ ხო ამ სიტუაციაში, რომ არის ეს მასალა, რომ არის ვებინარები, რომ ეს არის ყველაფერს ჩამოუთვლი და მე უბნებით, რომ იცით როგორი გუნდი არის საქართველოში, გუნდი რომელთან ერთადაც აუცილებლად მიაღწევ შენს მიზნებს, რასაც დაგეგმავ ჩვენთან ერთად. რაც იქნება შენი მიზანი, ეს იქნება შემოსავლები, ეს იქნება განვითარება, ეს იქნება სწავლება, თუ რაც კი გინდა შემოკარგო. ამ კომპანიაში დღეს ამ პლატფორმის მეშვეობით გაქვთ უამრავი შესაძლებლობა განვითარებისა, ტრენინგებისაც, კოუჩინგისაც, სემინარებისაც, ვებინარებისაც და შეგიძლია ისეთი სტატუსიც კი მიიღოს, სადაც შენ ისეთი სტატუსის მიღწევის საშუალება გაქვს აქ, რომ შენ შეიძლება სტაბილური ხელფასიც კი დაინიშნო. აი აქ უკვე გეუბნებით მე თქვენ, აი საოცრად დიდი ინტერესი მოდის ხოლმე და იმ წუთში მაქეთ ერთობიან როგორ და რანაირად. და უნდა ვუთხრათ ჩვენ ამ ადამიანებს, რომ შენი შრომის შედეგად ერთ წელიწადში შეიძლება უკვე 1500 ევრო ქონდეს სტაბილური ხელფასი, რასაც ტოპ ექსპერტები იღებენ, მეგობრებო, მე ამაზე მაქვს ლაპარაკი. თუმცა მანამდე სანამ ტოპ ექსპერტობას მიაღწევ, ძალიან ბევრი საფეხური შეიძლება იყოს შემოსავლიანი და არც ერთი თვე არ იქნება შემოსავლის გარეშე, თუ შენ გადაწყვეტავ, რომ ჩვენ ვიმუშაოთ. და მუშაობისათვის შენ გაქვს ძალიან ბევრი ბერკეტები, ეგ ერთი, პროფესიონალური გუნდი, რომელიც შენ გასწავლის, ეგ მეორე, განათლება, განვითარება, ტრენინგები, ეგ მესამე და აი ეს ყველაფერი მოგვარებული, დაწყებული სარეკლამო PR კამპანიიდან, დამთავრებული აი ამ შენი სააქციო პაკეტები და ასე შემდეგ. მოკლედ, ინტერესი პრომოუშენი შეგიძლიათ გააკეთოთ, მეგობრებო, ყველა ნაბიჯზე. აი ხა წარმოიდგინეთ თქვენ, 4 ჯერ შეხვდით ადამიანს, 4 ჯერ ჰქონდათ 4 ნაბიჯი გაიარეთ მასთან და 4-ვე ნაბიჯზე პრომოუშენით იმუშავეთ. ყველა ნაბიჯი მოგებული გექნებათ. ამას არაკეთებს, მეგობრებო, ალბათ 80% ჩვენს კომპანიაში. ზოგმა სათოთ არის ის, არის წარდგინების ხელოვნება, რანაირად უნდა ელაპარაკოს ამაზე. ერთი არის კი ბატონო, შეიძლება შენებურად აკეთებ ამას, არის პროფესიონალურად წარდგინების ხელოვნების სწავლა და ერთ-ერთი ასეთი ტრენინგი, რა თქმა უნდა, თქვენი მოთხოვნით, თუ კი თქვენ მომთხოვთ ამას, მე აუცილებლად ზუმის პროგრამით უფრო დეტალურად, უფრო ასეთი ერთ-ერთზე მუშაობით შემდეგ გასწავლოთ, რომ კარგად დახვეწოთ საუბარში თქვენ პრომოუშენი. ფაქტიურად თქვენი საუბარი თავიდან ბოლომდე უნდა იყოს პრომოუშენი. აი ამ შემთხვევაში ნამდვილად მიაღწევთ წარმატებას რეგისტრაციის კუთხით და ინვესტიციების კუთხით, ხო? ეხლა დღეს ჩვენ რამდენადაც პრომოუშენის თემა გვაქვს, მეგობრებო, და ნამდვილად ძალიან კარგი თემა არის, ხო? მე აქვე მინდა გიხსნათ და გითხრათ, ხო, რა თქმა უნდა, აი რაც შეეხება პრომოუშენს, პირველი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მინდა გითხრათ, პრომოუშენი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრომოუშენი ეკუთვნის, აი პირდაპირ ამ სიტყვას გეუბნებით, ადამიანს, რომელმაც თქვენ დაგპატიჟათ და ამ კომპანიაში გზა გაგიკვალათ. ეს არის ამ პიროვნებები, რომლებსაც ზოგადად ქვიათ სპონსორები, ხო? აი ამ სპონსორებზე, მეგობრებო, და რატომ აკეთებ თქვენ იცით სპონსორის პრომოუშენს? თქვენი სპონსორის პრომოუშენი იგივე თქვენი საკუთარი პრომოუშენია, იმიტომ რომ ის ადამიანი მიხვდება, რომ თქვენ მისთვის უკვე რა უნდა იყოთ. ნახეთ, საკუთარ თავზე არ ლაპარაკობთ, მაგრამ როდესაც შენ აი ამ საუბარში, ამ დაპატიჟებაში, ამ მუშაობაში, აი თუნდაც რომ ავიღოთ 7 ამოცანა სპონსორის, ეს უკვე პარტნიორთან მუშაობას ეხება, ხო? თუნდაც იყოს ჯერ კიდევ კლიენტი და არ იყოს პარტნიორი, ხო?
შენ საკუთარ სპონსორს რომ გაუკეთე პრომოუშენს, შეგიძლია მაგალითი სახით ვთქვა, რომ მე მომიწვია ადამიანმა, რომელიც არის ასეთი ადამიანი, რომ არის ის კვალიფიციური, რომ არის ის არის წარმატებული, რომ ანა ეს გზა მაჩვენა, რომ ეს ინვესტიციები მაჩვენა, რომ მას ჰქონდა შემოსავალი და მეც მასწავლა, როგორ უნდა გამეკეთებინა, რომ მას ჰქონდა სტატუსი ან განვითარება ან რაღაცა და მეც დამაყენა ამ გზაზე, ხო? თქვენ სპონსორთან დაკავშირებით კონკრეტული კერძო, ოღონდ ნამდვილი და არა ტყუილი გადაჭარბებული პრომოუშენი არ არის საჭირო, რასაც წარმოადგენს ის პრომოუშენი უნდა გაუკეთოთ და აი აქ თქვენ პირდაპირ თესავთ, თქვენ ახალთან საკუთარ ავტორიტეტს, საკუთარ პრომოუშენს თესავთ პირდაპირ. აი ეს თქვენ რომ გაფორმდება ეს ადამიანი გააკეთებს ინვესტიციას, ავტომატურ რეჟიმში დაიწყებს ის თქვენზე ასე საუბარს, თუმცა რასაც წარმოადგენთ, რა თქმა უნდა, იმაზე საუბარს, ხო? არა სხვის პრომოუშენის გადმოტანას, არამედ თვითონ იგრძნობს ამას. აი ჩემს მუშაობაში და ზოგადად თუ დააკვირდებით თქვენ სამუშაოსაც, ასე არის ისიც, სანდაც თქვენ ეს არ დაგავიწყდათ, რომ საკუთარი სპონსორის პატივისცემა გამოგეხატათ, საკუთარი სპონსორის ავტორიტეტი წამოგეწიათ, მისი ღვაწლი წამოგეწიათ, ხო? მისი თქვენი სპონსორის ღვაწლი წამოგეწიათ, თუ თქვენი წინამძღოლის ნასტამნიკის ასე ვთქვათ ღვაწლი წამოგეწიათ, არ აქვს მშობელი, ეს არის თქვენი პირდაპირი სპონსორი თუ ვინც მუშაობს თქვენთან ასე ვთქვათ, ხო? კურატორია თუ სპონსორია თუ ლიდერია თუ ვინც არის, ვინც თქვენზე გავლენა მოახდინა და აი მისი პატივისცემა გამოხატოთ და ასეთი სახით წარადგინოთ თქვენს ახალთან, თქვენს კლიენტთან, თქვენს სტუმართან, შეგიძლიათ უკვე ამაზე ლაპარაკი მეორე მესამე შეხვედრაზე, ხო? ნებისმიერ არგუმენტში შეგიძლიათ მოიყვანოთ მისი მაგალითი, როგორც სამაგალითო ადამიანის, აი პირდაპირ გეუბნებით, ამის დუპლიკაცია ისე მიდის, რომ ეს თქვენი ახალი თითქოს აი დაბადებული იქნება უკვე პრომოუშენებში, როგორ უნდა წარადგინოს თავისი მომწვევი და თქვენ სტატუსს ამით უფრო მაღლაწევთ. ის უკვე ხვდება, რომ თქვენ ხართ საპატივცემულო ადამიანი, რომელიც მათ გზაზე დააყენებთ და ნდობის ფაქტორიც უფრო ძლიერდება და შემდეგი მუშაობისთვის ფაქტიურად საძირკველი ექნება ჩაყრილი თქვენს უდიდეს საოცარ ურთიერთობას, რომელიც სპონსორსა და პარტნიორს შორის მიმდინარეობს. და ყველაზე დიდი აი ეს კვანძი, ყველაზე დიდი კვანძი ქსელურო სისტემაში, მეგობრებო, არის სპონსორისა და პარტნიორის ურთიერთობები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ამაზე კიდე მთელი ფილოსოფია და მთელი ტრენინგის ჩატარება შეიძლება, მაგრამ ნუ პრომოუშენებში ერთ-ერთი პირველი ადგილი უკავია ადამიანს, რომელმაც თქვენ ეს ყველაფერი გაჩვენათ და გასწავლათ და მოგიყვანათ, ხო? სხვათაშორის ჩვენს კომპანიაში იმ კუთხით სპონსორების მიმართ ლოიალური მარკეტინგი ძალიან განსხვავებულია ჩვენთან. თუ კი ერთხელ მაინც მოიყვანა ადამიანი და ერთხელ დააყენა გზაზე და გახადა ინვესტორი კომპანია Skyward Communities, ეს სპონსორი ყოველთვის დაფასებულია და სულაც რომ შემდეგ ბევრი არის, რომ ვთქვათ, ასპონსორებენ, როგორ მოყავთ ადამიანები აფორმებენ და შემდეგ ისინი თავიანთი ცხოვრებით, თავიანთ საქმიანობაში არიან და არ არიან აქტიური სპონსორები, მაგრამ კომპანია მათ მარკეტინგის მიხედვით რამდენიმე დონეზე თანხას უხდის. სწორედ აი ეს გამომდინარეობს სპონსორის პატივისცემიდან, თუმცა ეს ხომ არა ჩანს გარედან. სწორედ ეს არის ჩადებული სპონსორის პატივისცემაში, რომ 3-4 დონიდან სულაც რომ ეს სპონსორი არ იყოს მომქმედი სპონსორი, ასე ვთქვათ, ხო? უბრალოდ იყოს მოპატიჟე იმ ახალი პარტნიორის, ამ 3-4 დონიდან რომ მას თანხას უხდიან, თუნდაც ის არც მუშაობდეს და არც არაფერი, ამაში გამოიხატება აი ამ სპონსორის პატივისცემა, მაგრამ კლიენტი ხო ამას ვერ გაიგებს, მარკეტინგი და სპონსორი რას იღებს? იქ სულ სხვანაირად ჩანს, სულ სხვანაირად უნდა უხსნათ. მე მინდა რომ თვითონმა პარტნიორმა კარგად იცოდეთ, რომ აი ამ სპონსორის პატივისცემაზე რა თქმა უნდა ვინც იმსახურებს, ვინც არ იმსახურებს და ვინც ისა, არ არის ზედმეტების ლაპარაკი საჭირო, მაგრამ აუცილებლად იქნება ადამიანი, თქვენ თუ ხართ პიროვნება, რომელიც ეპატიჟებით ადამიანებს მოკავთ კომპანიაში და ასე შემდეგ, აუცილებლად იქნება იმ თქვენ გუნდში პიროვნება ადამიანი, რომელიც როგორც წინამძღოლი ყავთ, როგორც მეგობარი ყავთ, როგორც რჩეველი ყავთ და გააკეთეთ ამ ადამიანებზე პრომოუშენი. გამიგეთ? აი რაც დაგინახიათ მისგან და რაც გაგიგიათ და რაც მიგიღიათ, ის გააკეთეთ. ასე ვთქვათ, თქვენი წინამძღოლი ვთქვათ, ხო, ნასტამნიკი, როგორ არის ქართულად, აი ამ ადამიანის პრომოუშენი ყოველთვის თქვენს ავტორიტეტს აწევს ზემოთ. ძალიან ხშირად არის ხოლმე ქსელურ ინდუსტრიაში ასეთი ტერმინი, რომ ეს ჭირდება არა სპონსორს, არამედ შენ გჭირდება ეს, იმისათვის რომ შენ იდგე ღირსეულ დონეზე შენი ახალი პარტნიორის წინაშე, ხო?
ამიტომ ეს გაითვალისწინებთ. ეხლა რამდენადაც ჩვენ დღეს აი ასეთ საინტერესო თემას შევეხეთ, ეს არ არის შემთხვევით წამოსული ეს თემა. დღეს ჩვენ კომპანიაში გვაქვს მეგობრებო ძალიან საინტერესო აქციები, რომელიც კომპანიამ საახალწლოდ საჩუქრად გაგვიკეთა და გვაქვს სულ 28 დღე. 28 დღე, რომ აი ამ აქციებით ვისარგებლოთ. მე ხლა დაწვრილებით ამ აქციების ახსნას არ დავიწყებ. ამისთვის ჩვენ გვექნება კვირა საღამოს შეხვედრა 9 საათზე. ვილაპარაკებ დეტალებში, როგორ შეიძლება რომ ჩვენ გავყიდოთ ეს პაკეტები და ჩვენთვისაც ვისარგებლოთ, მაგრამ ძალიან საყურადღებოა, ძალიან საინტერესოა, მეგობრებო. ერთი 100-თან დისკონტი, პანდემიის შემთხვევაშიც კი არ იყო ამხელა დისკონტები და დააკვირდით კარგად, რომ აი ამ პერიოდში ბოლო თვეებში იყო საჩუქრად სააქციო პაკეტები მაღალი დისკონტებით, მაგრამ ერთი 100-თან არის ძალიან კარგი, ასე ვთქვათ, ეს სარგებლიანი პაკეტები. აქ არის მეგობრებო ისეთი პაკეტი, რომელიც შეგიძლიათ რომ საჩუქრად მისცეთ თქვენს პირველ ხაზებს, თუმცა არაფულად ისაჩუქრად, არამედ ყველას არ აქვს აი ეს ამ პაკეტების ყიდვის საშუალება. საშუალება არაფინანსურად არ ეძლევათ მათ პლატფორმას, ესე იგი მათ უნდა ქონდეთ განსაზღვრული ინვესტიციები გაკეთებული, განსაზღვრული დამსახურებები და პლუს ასაკობრივად უნდა იყვნენ 55-ზე ზევით. აი ასეთ ადამიანებს ეს პაკეტები ეძლევათ, რომელშიც არის 100,000 აქცია, მეგობრებო, და პლუს კიდევ აი ეს პაკეტები, რომელიც არის 250 დოლარიანი, 500 დოლარიანი და 1000 დოლარიანი, რომელშიც არის, მეგობრებო, ისეთი რაოდენობა, რომელიც არ იქნება აღარასოდეს. აღარასოდეს არ იქნება. ეხლა 250-იან პაკეტში რომ 25,000 აქცია დევს, რეალურად თქვენს პლატფორმებზე შედით, მე ამიტომ გავუსვი დღეს ამას ხაზი, რომ დაბრუნდეთ თქვენს პლატფორმაზე და შეამოწმოთ, მეგობრებო, რა გაქვთ იქ მოცემულობაში. ეს არის მეგობრებო 25,000 აქცია, როდესაც დღეს თქვენ პლატფორმაზე 250 დოლარში ნახავთ 6,000 აქციას. ძალიან ცოტაა და 3ჯერ მეტია და 4ჯერ მეტია რაოდენობა აი ამ პაკეტებში. 500 დოლარიანში არის 50,000 აქცია და 1000 დოლარში არის 100,000 აქცია, მეგობრებო. აი ეს არის ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, ეს არის ძალიან საინტერესო პაკეტები, რომელიც გვაქვს მხოლოდ ერთი თვის განმავლობაში, უკვე 28 დღე დარჩა, ერთი თვეც აღარ დარჩა, და აი ეს სამი კუპონი. კუპონი ქვია, მეგობრებო, კუპონი რატო ქვია ამას, რომ ჩვენ შეგვიძლია ავიღოთ ერთი ცალი კუპონი და ვაჩუქოთ ჩვენს პირველ ხაზს რომელიმე პარტნიორს. აი ნახეთ, წეღან ლაპარაკობდი მე პრომოუშენზე. თუ ჩვენ აი ამ პაკეტებს სწორი პრომოუშენით წარვადგენთ ნებისმიერ ადამიანთან, გნებავთ ეს იყოს პარტნიორი და გნებავთ ეს იყოს, მეგობრებო, ახალი კლიენტი, რომელსაც უნდა რომ შემოვიდეს ჩვენ კომპანიაში, ხო, და გადაწყვეტილება მიიღოს. აი როგორი სახითაც თქვენ გაყიდით აი ამას, რა პრომოუშენითაც თქვენ წარადგენთ ამ პაკეტებს, ისეთი სახით გადაწყვეტილებას მიიღებენ ეს ადამიანები. ჩვენ ეხლავე უნდა დავიწყოთ ამაზე მუშაობა, სანამ ახალი წელი მოვა, რომ მათი გადაწყვეტილება თუ გადაიწევს იქით 15-მდე, კიდევ დრო ექნებათ რომ ეს გადაწყვეტილება მიიღონ. და მე ვფიქრობ, რომ ამ საახალწლო პერიოდში ძალიან კარგად ხედავთ რა სიტუაცია არის ქვეყანაში და არა მარტო ჩვენთან, საუკეთესო საჩუქარი, ამაზე უკეთეს ნამდვილად ვერ გაუკეთებს ვერავინ, ვერავის საუკეთესო საჩუქარს, თუნდაც ეს იყოს შვილი, თუნდაც ეს იყოს შვილიშვილი, საუკეთესო საჩუქარია, მეგობრებო, მინდა გითხრათ. და თუ მაგალითად არ აქვთ გაფორმებული თქვენი ოჯახის წევრები, შეგიძლიათ რეგისტრაცია გაუკეთოთ და თქვენ შეძლებთ რომ ერთი კუპონი, ესე იგი ამაში არის 1000 დოლარიანი პაკეტი, 100,000 აქცია საჩუქრად გაუკეთოთ, აკეთეთ რეგისტრაციას და აძლევთ ამ საჩუქარს. მოკლედ აი ამ სამი კუპონის ფლობელს შეუძლია სამ ადამიანს უსახსოვროს ეს საჩუქარი. რა თქმა უნდა, მან თავისი ფულით უნდა იყიდოს ეს. თუ ჩვენ შვილიშვილებზე და ოჯახის წევრებზე გვინდა ვიყიდოთ, ჩვენ ვიხდით და თუ ასე მიგვაჩნია საჭიროდ, რა თქმა უნდა, თუ არა და ადამიანებს, ვისაც უნდათ რომ დღეს აქციო პაკეტი შეიძინონ, მაგრამ ისინი ამას ვერ ფლობენ, არ აქვთ ამის პლატფორმაზე ამის მოცემულობა, იმიტომ რომ არ გაუკეთებია აქამდე 3000-მდე, 2000-მდე გადახდა და ასე შემდეგ, ამ საკითხებზე დაწვრილებით, მეგობრებო, ვილაპარაკებთ ჩვენ კვირას საღამოს 9 საათზე აუცილებლად, ყველანი შემოხვალთ და ვისაუბრებთ ჩვენ ამ თემაზე. გარდა იმისა, რომ ჩვენ კვირას გვექნება საზეიმო საახალწლო ღონისძიება კომპანიის მიერ დაგეგმილი და ასე ვთქვათ, მეც მინდა რომ წინასწარ მოგილოცოთ ასეთი საოცარი
ახალი წელი საოცარს ვეძახი, იმიტომ რომ წელს განსხვავებული ახალი წელი გვაქვს ყველა დანარჩენისგან. მე მგონი რაც გქონია, ასეთი საოცარი ახალი წელი ნამდვილად ჩაკეტილ სახლებში, როცა არა გვაქვს საშუალება რომ ერთმანეთთან მივიდეთ და ვიქეიფოთ და ვიზეიმოთ და ასე შემდეგ. Ну, раз из-за ყველაფერი უნდა ნახოს ცხოვრებაში ადამიანმა. ყოველ შემთხვევაში, ჩვენ კონკრეტულად ჩვენ პარტნიორებს გვაქვს საშუალება ერთმანეთთან მიურთიერთოთ, მოვესიყალბოთ ერთმანეთს, მიულოცოთ და აი ასეთი საინტერესო, ასე ვთქვათ, კომპანიის მიერ მოცემული სააქციო საჩუქრებიც გამოვიყენოთ. ასევე პლატფორმაზე შეგიძლიათ შეხვიდეთ პარტნიორების ნაწილში მაღაზიაში და ნახოთ კიდევ სასაჩუქრე რეკვიზიტებია, რომელიც შეგიძლიათ ასევე ან თქვენ იყიდოთ, ან სხვას უსაჩუქროთ და გამოიწეროთ და ისარგებლეთ. მოკლედ, ძალიან ბევრი რაღაც არის ამ პლატფორმაზე. დღეს მე მინდა ამით დავასრულოთ ჩემი გამოსვლა და ზოგადად პრომოუშენის თემა და წარდგინების ხელოვნება საკმაოდ ღრმა თემა არის. ჩვენ შეგვიძლია პრაქტიკაში ვიმეცადინოთ ადამიანებს, ვასწავლოთ ლაპარაკში, საუბარში, როგორ უნდა წარადგინოს საკითხი, თემა, ადამიანი, მოვლენა, ღონისძიება, ბიზნესი და ნებისმიერი რაღაცა. აი ნებისმიერი რაღაცა აიღეთ და მის შესახებ პრომოუშენი ისწავლოთ.